ან მე აუცილებლად უნდა ეკითხო აი ინსტრუმენტზე, რომელიც არის თქვა გადაშენების პირას ხო და ამის შემსრულებელი არის ალბათ თქვენ ხართ და კიდე არის ვინმე საქართველოს თვითონ აფხაზეთის გარეთ რაც საქართველო არჩენილი საქართველო აქეთკენ ნამდვილად არავინაა და აფხაზეთშიც მე მგონი აღარ აჭარპანი აჭარპაზე ხო ეს აჭარპანი არის ესე იგი აფხაზური უენო სალამური ასე თქვა ზუსტად ასეთ ინსტრუმენტზე უკრავენ, მაგრამ ამ ინსტრუმენტის სპეციფიკა ის არის, ამაზე შესრულების, ნუ აფხაზები ამას ხმას აყოლებენ. ასეთი პრაქტიკა უგრეთშიდაც არის, მაგრამ კავალერია. თვითონ ვიცოკრავს, თან გამოსცემს და დამადებს. ხმას უშვებს, ის ბაშკირები ხო უხმოდ ასრულებენ ასე თქვა მარტო ამაზეობად, მაგრამ ეს ჩაბერის სტილი და ყველაფერი იგივე იყო და უცებ მივარ დავაკვირდი რომ ეგრევე ავიღე ეს ინსტრუმენტი, რომელიც დამზადებული ჰქონდა ასე ჟონების მიხედვით. ერთი 15 წუთის წვალების შემდეგ რაღაცა ხმა გამოვაშვებინე რა. დღემდე მიჭირს ამის ამაზე ხმის გამოცემა მართალია, მაგრამ ხა იმის შემდეგ. ახლა შეგვიძლია რა რაღაცა პატარა სიდერი მაინც ხმა რომ გამოვაცხებინე. ერთი წამი თუ შეიძლება რაღაც დავამატებს სახელწოდებასთან დაკავშირებით. აჭარპანი ოღა, ვიდეკავიდან რატომღაც აჭარას დავკავშირებ. არა, არანაირი კავშირი აქვს ინფორმაციის მცენარე რომისგანაც ეს დადება არის აჭარპინი. ესე ქვია აფხაზურად. აფხაზურად აჭარპინი, დიყი, დიყი. აი თუ გამომიგდა ცდილი რა.